1.51. ჩაწერეთ ათეულობით სისტემაში უმცირესი რიცხვი, რომელიც ორობით სისტემაში შეიძლება ჩაიწეროს პირველი ხუთი ციფრით. ხუთი ციფრით რადგან უნდა ჩაიწეროს, ერთი აუცილებლად ერთიანი უნდა იყოს, დანარჩენი ოთხი იქნება ნულიანები. რო დავთვალოთ ახლა ათობით სისტემაში რომელი რიცხვია ეს, მარჯვნიდან უნდა გადავნომროთ ორის ხარისხებით. პირველი არის ორი ხარისხად ნული, მერე ორი ხარისხად ერთი, ორი, სამი და ეს ერთიანი არის ორი ხარისხად ოთხის თანრიგი. ანუ ეს რიცხვი ყოფილა 16. მეორეში გვეკითხებიან შვიდი ციფრით უნდა იყოს ჩაწერილი. ანუ პირველი უნდა იყოს ერთიანი და დანარჩენი ექვსი უნდა იყოს ნულიანები. რო გადავითვალოთ ეს ერთიანს რომელი თანრიგი უწევს? მეშვიდე ციფრია მარჯვნიდან და შვიდზე ერთით ნაკლები თანრიგი მოუწევს, ანუ ორი ხარისხად ექვსი იქნება. ორი ხარისხად ექვსი არის 64.